ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განცხადებით 2008 წლის ომის დროს არცერთ მაღალ ჩინოსანს ქვეყანა არ დაუტოვებია. გოგა ხაჩიძის განცხადებით მათ დეტალურად შეისწავლეს აგვისტოს ომის შესახებ დროებითი საპარლამენტო კომისიის დასკვნა, რომელშიც არ აღმოჩნდა იმ მაღალ ჩინოსნების სია, რომლებმაც საზღვარი გადაკვეთეს. ხაჩიძის თქმით, სოციალურ ქსელებსა და მედიაში გავრცელებული სია სინამდვილეს არ შეესაბამება. ხაჩიძის თქმით, ამის დასამტკიცებლად მათ ერთ-ერთი დეპუტატის, გიორგი მელაძის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ინფორმაცია გამოითხოვეს, რომელშიც დასტურდება, რომ მელაძე საქართველოში ომის დაწყებისთანავე დაბრუნდა. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ. არ არსებობს არც ერთი მაღალი თანამდებობის პირი, რომელმაც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დატოვა ქვეყანა. მე მინდა მიმართო დღევანდელ ხელისუფლებას, მიმართო უმრავლესობის წარმომადგენლებს. დაასახელეთ კონკრეტული სახელი და გვარი. დაასრულეთ ჭორაობა, დაასრულეთ ტყუილის მოხვევა საზოგადოების თავზე. დაასახელეთ კონკრეტული სახელი და გვარი და თქვენ თუ არ შეგწევთ იმის უნარი და იმის ძალა, რომ ელემენტარული პროცედურები გაიაროთ და მიიღოთ დოკუმენტი ამა თუ იმ პიროვნების შესახებ, ჩვენ თვითონ გავაკეთებთ ამას. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განცხადებას გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობა. ზურაბ აბაშიძის თქმით, ქვეყნის წინაშე მრავალი გამოწვევა დგას და ომის დროს მაღალ ჩინოსნების მიერ ქვეყნის დატოვების ფაქტებით არ ინტერესდება. 2008 წელს ვინ გადაკვეთა საზღვარი, ვინ შეეშინა, ვინ ვერ გამოხატა რაღაცა პატრიოტიზმი მაღალ დონეზიან. ეს არის რაღაცა ის თემები, რომელიც შეიძლება გარკვეულ საზოგადოების ნაწილს აინტერესებდეს და ბუნებრივია, ამაში ვერ ვხედავ რაიმე განსაკუთრებულ ვარყოფიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ უფრო ამ თემებზე მეტი დრო უნდა დაუთმოთ ოპოზიციამას თავისთავად, იმიტომ რომ მათ თუ რაიმე საკრიტიკო აქვს ჩვენს მიმართ, იმაზე გაამახვილონ მეტი ყურადღება, ვიდრე ამ თემების ჩიჩქნა, რაღაცების ძიება. აბაშიძისგან განსხვავებით, ყოფილი მაღალ ჩინოსნების მიერ ქვეყნის დატოვების ფაქტებზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები პერიოდულად საუბრობენ. ეკა ბესელიას განცხადებით, 2008 წლის აგვისტოში წითელ ხიდთან მაღალ ჩინოსნების რიგები იდგა. ბესელიამ გოგა ხაჩიძეს მოუწოდა შესაბამისი დოკუმენტაცია გამოეთხოვა. 2008 წელს აგვისტოს დღეებში, როდესაც საომარი მოქმედებები დაიწყო, წითელ ხიდთან იდგა რიგები იმ პერიოდის მაღალ ჩინოსნების და რამდენიმე დღეში სწორედ საომარი მოქმედებების დასრულებიდან საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მიერ გავრცელდა კიდეც ინფორმაცია და საჯარო იყო ეს, სხვა შორის საჯაროდ დაიდო ეს ინფორმაცია, რომ თითქმის რამდენიმე ადამიანის გარდა ხელისუფლების ყველა დანარჩენი პირი ან მათი ოჯახის წევრები წითელი ხიდის სასაზღვრო პუნქტთან იდგა. საპარლამენტო უმცირესობის წევრები მართველი პარტიისგან იმპირების დასახელებას ითხოვენ, რომლებიც მათ იმტკიცებით აგვისტოს ომის დროს ქვეყნიდან გავიდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ირმა ნადირაშვილი უმრავლესობას ბოდიშის მოხდას ურჩევს. ის ფაქტია, დღეს მთელი საპარლამენტო უმრავლესობა და ქართული ოცნების მთავრობა ინარჩუნებს დუმილის უფლებას და ვერ ასახელებს ვერცერთ გვარს. ვინ გაიქცა საქართველოდან 2008 წლის ომის დროს, ადასტურებს ერთადერთ ფაქტს, რომ მათი არცერთი ბრალდება არ არის მოტივირებული, ისინი ქვეყანას მართავენ ასავალ-დასავლის იდეოლოგიით და მათი მთავარი მიზანია, რომ ქვეყანაში არსებული პრობლემებიდან ჭორების, ასეთი ხმაურიანი ბრალდებების საფუძველზე გადაიტანონ ყურადღება. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, იქნებ ერთი სახელი და გვარი მაინც დაგვისახელონ, წინააღმდეგ შემთხვევაში მოიხადონ საჯაროდ ბოდიში. გოგა ხაჩიძემ საკუთარი ფეისბუქის გვერდზე 2008 წლის ომის დროს სხვადასხვა ტელეკომპანიების მიერ მომზადებული სიუჟეტები და საგანგებო ბრიფინგები გამოაქვეყნა, რომლებშიც იმდროინდელი მაღალ ჩინოსნები მონაწილეობდნენ. ნაციონალური მოძრაობის განცხადებით, ომის დროს ქვეყანა მხოლოდ ენერგეტიკის და საგარეო საქმეთა მინისტრებმა, პრეზიდენტის სპეციალური დავალებით დატოვეს.